Premierministri Zawida Georgi Kvirikashvili Manmishe Sakheb Sagangebot Gamartul Briefingze Ganatskhada Misitkmit. Kartuli Otsnebis Ofisshi Gamartuli Shekhvadris Dros Sajaro Ganatskhadebebi Gaketa Masa Da Martvel Gunts Shoris Garkveuli Mimartulebebit Azrta Svadasvaoba Gamoigveta. Aseve Vrtseldeboda Informatsia Imastan Dakavshirebit Rom Politsabchoze Ivanishvilisa Da Kvirikashvilis Shoris Usiamovno Saubari Gaimarta. Gamoigveta Chemsa Da Martvel Gunts Shoris გარკვეული მიმართულებებით აზრთა სხვადასხვაობა კონკრეტულად საუბარი იყო ჩემი მეთაურობით მთავრობის მიერ გატარებულ ეკონომიკურ პოლიტიკასთან დაკავშირებით ასევე მინდა აუცილებლად აღვნიშნო რომ ბოლო თვეების განმავლობაში განსაკუთრებულად იყო რიგი ფუნდამენტური საკითხებისა რომელშიც ქონდა Partijs თავმჯდომარესთან, განსხვავებული მოსაზრებები და პოზიციები. Პოლიტსაბჭოზე საუბარი რომ დაძაბული იყო, ამას დეპუტატებიც ადასტურებენ. ბატონი ბიზნეს საკმაოდ ადეკვატური პიროვნებაა და რეალურად რეალისტურად აფასებს შექმნით მდგომარეობას. Მისი გაბრაზების მიზეზი იყო ის, რაც ყველა სხვა თათფერში მონაწილე პირისა. Ის შედეგები რა შედეგებიც გუშინ დადასტურდა და რა შედეგების შერბილებად შესაძლებელი იყო. Აი ამ თემის გარშემო მიდიოდა დისკუსია, რომ შეიძლება თუ არა ამ შედეგების თავიდან აცილება, ან სულ მცირე შერბილება მაინც. Აი ამ თემაზე იყო ათას სხვადასხვაობა დისკუსია. Რა შედეგებს გულისხმობთ? Რის შედეგებს? Სოციალურ-ეკონომიკურ შედეგებს. გიორგი კვირიკაშვილმა ნათლად თქვა და თქუშინ ჩვენ თანაგუნდელებმაც არაერთხელ აღნიშნეს, რომ ძალიან ბევრ პოზიტივთან ერთად იყო საუბარი იმ პრობლემებზე, რომელიც საქართველოში მოწყლად ჯგუფებს გააჩნია და გაუარესება სოციალური ზოგიერთი მაჩვენებლის, რომელიც ძალიან ძიმე დაისახა ოჯახებზე და ბავშვებზე. Მაგრამ ეს არ იყო მხოლოდ იუნისეფის მოხსენება, როგორც ეს უნდა წარმოედგინათ, და 3-4 საათი სწორედ ამ თემას მიეძღვნა ჩვენი მსჯელობა. ვიტყოდი, რომ დაძაბული იყო გულსფერადი, მიუხედავად იმისა, რა თქმა უნდა, ბევრ გარემოებაზე შიგნით საუბრის თემებზე ვერ გესაუბრებით, მაგრამ ვერ ვიტყოდი, რომ აიმე განსაკუთრებული დაძაბულობით გამოირჩეოდა. Იქ იყო ჩვეულებრივი დისკუსია იმ მოცემულობებზე, რომლებიც არის ქვეყანაში, იმ პოზიციებზე, რომელიც გასატარებელია და ქმედებებზე, რომელიც აუცილებლად უნდა დაახლოს. არის მოლოდინი, ვინ დატოვებს ძალოვანი უწყებიდან და ასევე ეკონომიკური გუნდიდან თლიანად განახლებას ელოდებით თქვენ სამთავრობო გუნდიდან თუ ჩვენ ვერაფერს ვერ გამოურიცხავთ, ვერც დავადასტურებთ, ვერც უარყოფთ, ვინაიდან ეს არის უკვე თვისობრივად ახალი პროცესი, ამიტომ არაფერი გამორიცხული არ არის. Რა მთელი დღის განმავლობაში ასევე ვრცელდებოდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებითაც, რომ მინისტრთა კაბინეტში ახალი სახეები იქნება წარმოდგენილი. Მე ვფიქრობ, რომ მან იმაზე მეტიც გააკეთა მისი ხელმძღვანელობით საქართველოს მთავრობამ, ვიდრე მან ეს აღნიშნა კონფერენციაზე და დარწმუნებული ვარ, რომ შექმნილია ძალიან მყარი საფუძველი იმისათვის, რომ მომავალი წარმატებები კონდეს ამ გუნდს, კონდეს საქართველოს, როგორც საგარეო პოლიტიკის კუთხით, ისევე ეკონომიკური განვითარების კუთხით. პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილისა და შესაბამისად მთავრობის გადადგომას ოპოზიციაში ცეხმაურებიან. მათი შეფასებით, ბიძინა ივანიშვილი ცდილობს საკუთარი ძალაუფლება შეინარჩუნოს. ოპოზიციის განცხადებით არ აქვს მნიშვნელობა, რომელი მინისტრი შეინარჩუნებს პოსტმთავრობის ახალშემადგენლობაში, რადგან გადაწყვეტილებებს ივანიშვილი იღებს. Მე მგონი დღეს იყო კულმინაცია იმ პოლიტიკური კრიზისის, რომელშიც პარტია ქართული ოცნება შევიდა. Რა მიზეზების გამო ამაზე ბევრჯერ ვისაუბრია. Და ეს გონი რომ გარდაუვალი იყო რამე ამ დაგვარი. Ახლა ძალიან მნიშვნელოვანია ის ყოველდღიური დღე როგორი იქნება, იმიტომ რომ კრიზისი, მომწიფთა კრიზისი განვითარდა, მთავრობა გადადგა. Ახლა რა? მე მაქვს ერთი რჩევა ამ შემთხვევაში ქართული ოცნების ლიდერის, პარტიის თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილისათვის, რომ ახლა მაინც იქნებ სწორად შეაფასოს, რა ხდება ქვეყანაში. პრემიერ-მინისტრის ბრიფინგიდან ნათლად გამოჩნდა ორი რამ. Პირველი,
მან ღიად დაასახელა რომ ის მიდის ბიძინა ივანიშვილთან უთანხმოების გამო, რომელიც არის ამ ქვეყანაში ყველა გადაწყვეტილების მიმღები და მეორე, მან ისაუბრა ამ ქვეყნის ეკონომიკურ და სხვა ტიპის წარმატებებზე, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ გადადგომის მომენტშიც კი მთავრობა არის არაადეკვატური და ვერ ხედავს იმ პრობლემებს, იმ კრიზისებს, იმ სირთულეებს, რომელიც დღეს არსებობს ქვეყანაში. თავის დროზე, როდესაც ბატონი კვირიკაშვილი ინიშნებოდა, გააჩინეს ქართული ოცნებიდან განცდა, თითქოს მოდიოდა სერიოზული რეფორმატორი ხელისუფლების სათავეებში და მოდიოდა ადამიანი, რომელსაც შეეძლო ეკონომიკური წინსვლა მოეტანა ქვეყნისათვის. თუმცა ის ფაქტი, რომ რეალურად ქვეყანა იმართება კულისებიდან და რეალურად ქვეყანას ყავს არაფორმალური მმართველი ბიძინა ივანიშვილის სახით, რომელიც არავის წინ არ უშვებს და არავის არ აძლევს იმის შესაძლებლობას, რომ თავისი შეხედულებების მიხედვით განვითარდეს და აწარმოოს საქმიანობა, ეს ხელს უშლის ქვეყნის განვითარებას. ამ შემთხვევაშიც ახლა საერთოდ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რა გვარი და სახელი შეიძლება დაფიქსირდეს პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე. საქართველოს პრეზიდენტი გიორგი კვირიკაშვილის გადადგომას ეხმაურება. გიორგი მარგველაშვილი ამბობს, რომ საქართველოში უნდა დამთავრდეს ის მასკარადი, როცა გაუგებარი მიზეზებით მიდიან თანამდებობიდან წარმატებული პრემიერები, ხოლო ახალი პრემიერები გაუგებარი პრინციპებით ირჩევიან. საზოგადოება დაახლოებით ერთი თვე არის, ძალიან აქტიურად აფიქსირებს თავის პოზიციას სამართლიანობასთან, მართსაჯულებასთან მიმართებაში. და ჩვენ გვეძლევა ახალი ვერსია, რომ თურმე იუნისეფის კვლევიდან გამომდინარე, კვირიკაშვილს ვერ აუგია ეკონომიკური პოლიტიკა და ამის გამო მიდის პრემიერ-მინისტრი, რომელიც შეიძლება სწორედ ამ მიმართულებით დახასიათდეს, როგორც პრინციპული ნაბიჯების გადამდგმელი. გუშინ ბატონი პრემიერი წავიდა თანამდებობიდან და მან თქვა, რომ პარტიის თავმჯდომარემ, ანუ ბიძინა ივანიშვილს უნდა მისცეს შესაძლებლობა, რომ დააკომპლექტოს ახალი მთავრობა. მე ვიმაჩნია, რომ საზოგადოებისთვის გასაგები უნდა იყოს, ვის რა პრინციპი, რატომ უცებ თანამდებობიდან მიდიან პრემიერ-მინისტრები, რომლებიც არიან წარმატებული პრემიერ-მინისტრები, ისევე როგორც წინა პრემიერ-მინისტრის ბატონი ღარიბაშვილის წასვლის დროს ჩვენ მოისვით, რომ წარმატებული პრემიერ-მინისტრი, რატომ მიდიან თანამდებობიდან წარმატებული პრემიერ-მინისტრები, რა არის ამის უკან მდგარი არგუმენტი და რა პრინციპი და რა კრიტერიუმებით შეირჩევიან ახალი პრემიერ-მინისტრები. და მე მიმაჩნია, რომ ეს რაღაცნაირი მასკარადის პერიოდი, როდესაც უცებ ირჩევიან პრემიერ-მინისტრები და რა პრინციპით ირჩევიან, ეს საზოგადოებისთვის, მათ შორის ჩვენი უცხოელი პარტნიორებისთვის გაუგებარია, ეს უნდა დამთავრდეს. ქვეყნის მთავარსარდალის განცხადებას განცხადებით უპასუხა პარლამენტის თავმჯდომარემაც. არ იყო მკაცრი, ეს იყო არასერიოზული თავის განცხადებაში. არასერიოზულ განცხადებებზე ბუნებრივია არ შეიძლება სერიოზული კომენტარის გაკეთება. ამაზე მართლა გული მტკივა მე, როდესაც სახელმწიფოს მეთაური, რომელიც არის კონსტიტუციის თანახმად გარანტი რაღაცეების, გარანტი მათ შორის კონსტიტუციური სისტემის, თუნდაც სიმბოლურად, მაგრამ მაინც არ შეიძლება ის ასეთ განცხადებებს აკეთებდეს, შესამისად მე არ მინდა დამატებითი კომენტარების გაკეთება. კვირიკაშვილის გადადგომა ნიშნავს, რომ მთავრობის შემადგენლობა ავტომატურად გადაყენებულია. ამის შემდეგ საპარლამენტო უმრავლესობამ მთავრობის ახალი შემადგენლობა პრეზიდენტს 7 დღის ვადაში უნდა წარუდგინოს, რის შემდეგაც გიორგი მარგველაშვილმა ასევე 7 დღეში უნდა წარუდგინოს მთავრობის შემადგენლობა პარლამენტს.